მოგესალმებით და ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რომ აქ ხართ და EMC-ს დიდ მადლობას ვხდი, რომ ესეთი პლატფორმა მოგცა, რომ თქვენ თანაბრად განმეხილა პოლანის თეორია კაპიტალიზმს. რამინდოდა წინასწარ მეთქვა, რომ არ ვიცი თქვენ თუ დამეთანხმებით, მაგრამ ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ ეს ლექცია არ იყოს ლექცია და იყოს თავიდანვე დისკუსია. თქვენ თუ ძალიან შეგაწუხებთ ხოლმე იმითი, რომ იქითაც დაგისვავთ კითხვებს და ასე შემდეგ, მე შეგეშვებით, მაგრამ მე ვეცდები, რომ თავიდანვე გავხსნა დისკუსია, იმიტომ რომ როგორც ესეთი მე არ მომიმზადებია თქვენთვის რამე ლექცია, უბრალოდ მინდა რომ თქვენთან ერთად განვიხილო ფაქტიურად ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მოაზროვნის კარლ პოლანის შეხედულობა და თეორია კაპიტალიზმზე. თქვენ შეიძლება ჩემზე ბევრად მეტი იცით, ამიტომაც მინდა რომ აბსოლუტურად ჩაერთოთ და გამისწოროთ და თან მართლა რომ ეს საუბარი გამოგვივიდეს და არა ჩემი მოხსენება. პირველი რითიც მინდა რომ დავიწყო, რატომ გადავწყვიტე, ან რატომ მოვიფიქრე, რომ პოლანიზე გამეკეთებინა ეს დისკუსია, ხო? ერთი ძალიან ეგოისტური მიზეზის გამო, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან მიყვარს პოლანი. მაგრამ მეორე იმიტომ, რომ თავისებურად მგონია და ალბათ ჩვენ განხილვის დროს ამას კიდე უფრო გადავაწყდებით. თავისებურად მგონია, რომ ბევრი სოციალური მოძრაობა, რასაც საქართველოში მე დღეს ვაკვირდები ხოლმე, კარგად შეიძლება დავინახოთ პოლანისეული კონცეფტებიდან გამომდინარე. პოლანი თვითონ არ ვიცი რამდენად გაგიგიათ, ეს არის წარმოშობით უნგრელი აკადემიკოსი, რომელიც სხვადასხვა დისციპლინებში მოღვაწეობდა. ეკონომიური ისტორიკოსიც იყო და ფაქტიურად ერთმანეთთან დიალოგში მოყავს ეკონომიური ანთროპოლოგია და პოლიტეკონომია, რაც საკმაოდ ისეთი არც თუ ისე ბევრი აკადემიკოსი აკეთებს მსგავს რამეს, რომ ეს ორი საკმაოდ მიკრო და მაკრო ფორმის არგუმენტები და მონაცემები ერთად მოიყვანოს, ხო? მე მგონია ხოლმე, რომ ისი თეორია ძალიან მარტივია და შეიძლება მოსაბეზრებელი, მაგრამ მე რო ხსნი ხოლმე ვხვდები, რომ ძალიან ბევრი რამე აქვს ამ ადამიანს ნათქვამი ისეთი, რომ საუბარი და დიალოგი და ფიქრი ჭირდება და იმედია, რომ აი მაგ ეტაპამდე მივალთ. მაგრამ დავიწყოთ ძალიან საბაზისო რაღაცისგან, რა. ყველას გონია და მე ყოველთვის გონია, მაგრამ მე ყოველთვის ვაწყდები ხოლმე ესეთ რამეს, რომ ვიცით რა არის კაპიტალიზმი. მაგრამ სინამდვილეში გვაქვს ამის უამრავი დეფინიცია ერთის მხრივ და მეორის მხრივ, რასაც ხშირად ვაწყდები ხოლმე, კაპიტალიზმს განსაზღვროთ სოციალიზმის წინააღმდეგ, ხო? და ახლა თქვენ თვითონ აი ახლა შემახსენეთ რა არის ორი სისტემის განმასხვავებელი. საკუთრება არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი განსაზღვრელი კაპიტალიზმის, ხო? კაპიტალიზმი არის სისტემა, რომელიც მუშაობს კერძო საკუთრების იუბილე. აკვა კერძო, აკვა ქან, რაც კომუნალური ან სახელმწიფო ან სხვა სახის, არა კერძო, სხვა სხვა ფორმის საკუთრებები. კიდე რა შეიძლება განსაზღვრელი იყოს კაპიტალიზმის? სახელმწიფოს როლი. საკუთრებიდან გამომდინარე კიდე არის ხოლმე წარმოების პრინციპები, ხო? ვისაც ძდომა რესურსებზე. ანუ ესეც პრინციპში საკუთრების ქვეშ იფარება. და კიდე რა, ალბათ დისტრიბუცია, რედისტრიბუციის საკითხები აბსოლუტურად სხვადასხვანაირად განისაზღვრება. ეს იმას არ ნიშნავს, ხო? ფაქტიურად არასდროს არ გვაქვს ხოლმე კლასიკურად კაპიტალისტური და კლასიკურად სოციალისტური ქვეყნები, ხო? მაგას ძალიან იშვიათად ხვდები. იგივე კაპიტალისტურ ქვეყნებში გაქვს სახელმწიფოს როლიც საკმაოდ ხშირად, გაქვს რედისტრიბუციაც და ასე შემდეგ, რა, მაგრამ უბრალოდ აიდეალ ტაიპებზე რო ვილაპარაკოთ, ხო? მაგრამ ვინმეს თუ აქვს შეხედულებები და აი მაგას თუ გამიზიარებთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ შემოგთავაზოთ მე უკვე პოლანისეული შეხედულება ამ ორ სისტემას გარდა რა ვიცით. ეს არის სისტემები, რომელიც ჩვენ ვიცით მოდერნულობაში, ხო? ანუ ბოლო 2-3 საუკუნის განმავლობაში ამ ორ სისტემაზე ვკამათობთ. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ეს ორი სისტემა არსებობდა 1000 წლეულების მანძილზე, როდესაც არსებობდა საზოგადოებას, ეკონომიკაც და პოლიტიკაც, ხო? ერთ-ერთი, რასაც პოლანი გვთავაზობს, არის სწორედ აი ეს აღქმა კაპიტალისტური და პრეკაპიტალისტური საზოგადოებების და ზოგადად სოციალურ-ეკონომიური და პოლიტიკური მოწყობის პრინციპების
რომ ჩვენ შევძლოთ აი ესეთი სხვადასხვა ჩვენ ახლა აქ რაც ვახსენეთ მსგავსი სოციალურ-პოლიტიკურ ეკონომიკურ მოწყობების დასახელება და დახასიათება, ხო? სანამ აქამდე მივალ განმარტავ როგორ განმარტავს კაპიტალიზმს თვითონ პოლანი. და პოლანის მიხედვით რა თქმა უნდა პოლანი აღიარებს რომ კერძო საკუთრების პრინციპი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ მისი გადმოსახედიდან კაპიტალიზმი არის ის სოციალურ-ეკონომიკური მოწყობა, რომელშიც ეკონომიკა იმართება და კონტროლდება საბაზრო ფასების მიხედვით. ანუ მოთხოვნა მიწოდების მიხედვით. და პოლანი ამბობს, რომ ეს არის ერთადერთი სახის სოციალურ-ეკონომიკური მოწყობა მსოფლიოში, რაც ჩვენ დღემდე ვცოდნია, კაპიტალიზმი, საბაზრო ეკონომიკა, როდესაც აი ეს მოთხოვნა მიწოდების პრინციპით განისაზღვრება ჩვენი ეკონომიკა და ასევე ჩვენი საზოგადოებრივი მოწყობა. და მისი პრობლემა რა არის, რომ ამბობს, რომ საზოგადოების შეჭამა ეკონომიკამ, იმის მაგივრად, რომ ჩვენ საზოგადოებიდან და საზოგადოებრივი შეხედულებიდან გამომდინარე ვაწყობთ ეკონომიკას, ჩვენ ვეწყობთ ეკონომიკას და ამბობს, რომ ეს არის ძალიან რთული არის ქართულად თარგმნა ასადაკს ან დიაკონიზამ შემოთავაზა ერთხელ ამ კონცეფტების თარგმნა, მაგრამ მე ინგლისურადაც დაგიწერე. პოლანი ამბობს, რომ კაპიტალიზმი არის ერთადერთი disembedded, ერთადერთი ეკონომიკა, რომელიც სადაც ეკონომიკა გამოყოფილი არის ცხოვრების სხვა სფეროებიდან. და ამბობს, რომ ყველაფერი რაც ხდებოდა კაპიტალიზმამდე, არასდროს არ ქონია შემთხვევა, რომ ეკონომიკა ყოფილიყო გამოყოფილი სხვა სივრცეებისგან, ხო? სოციალური, კულტურული, რელიგიური, ეს ყველაფერი განსაზღვრავდა ეკონომიკას. და შესაბამისად, მისი გადმოსახედიდან ეს პრეკაპიტალისტური და პრიმიტიული, ანუ არქაული და პრიმიტიული, ანუ პრიმიტიული იმაგებით, რომ შეიძლება დღესაც არსებობდეს და არ იყოს არც კაპიტალისტური და არც სოციალისტური, ამ საზოგადოებებს ჰქონდათ სამი სხვადასხვა მოწყობის პრინციპი, რომელიც შეიძლება ყოფილიყო, შეიძლება მუშაობდა ერთად. ერთი არის, თქვათ, აი ფეოდალიზმი, როგორც ახსენეთ, თქვათ, ამ პერიოდისთვის დამახასიათებელი household economy, რასაც ეძახიან, ანუ საოჯახო მეურნეობა. მეორე არის ნაცვალგება, ანუ reciprocity-ის თარგმანი არის ესეთი და თუ ვინმე გაქვთ ამაზე უკეთესი ტერმინი, იქნება მითხრათ. ეკვივალენტური გასულა შეიძლება თავისებურად. თუმცა, აი კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით ამას და რედისტრიბუციის. პოლანი არ ამბობს იმას, პოლანი ამბობს, რომ ეს აი ესეთი სოციალურ-ეკონომიკური მოწყობის პრინციპები არ არის disembedded, ანუ არ არის ამ შემთხვევებში ეკონომიკა არ არის გამოყოფილი ცხოვრების სხვა სფეროებიდან, ხო? თუმცა არ ამბობს, რომ ეს მსგავსი პრინციპებით მოწყობილი საზოგადოებები ან აუცილებლად თანასწორები არიან, ან აუცილებლად სამართლიანები არიან ის იმ პრინციპებიდან გამომდინარე ჩვენ როგორც არის, ხო? შეიძლება რედისტრიბუციაზე ყოფილიყო მოწყობილი აბსოლუტური ტირანია, სადაც რედისტრიბუცია მიდის, რომ ვიღაცისგან შენ იღებ და გარკვეულ ჯგუფებს პირდაპირ აძლევ, და შეიძლება ყოფილიყო აბსოლუტურად ესეთი ბევრი უფრო თანასწორფლებიანი, თანასწორი და მეტნაკლებად დემოკრატიული საზოგადოება. სამაგიეროდ არც ერთ შემთხვევაში, ესე იგი, ამ მეორე კიდე ერთხელ, ეკონომიკა არ იყო განცალკევებული რა. ამისი მაგალითები რომ მოვიყვანოთ, ხო, მშინაც განვიხილოთ ჩემ მეგობრებთან ერთად. ძალიან შორს წასვლა არ გჭირდება რა. საოჯახო მეურნეობა შეიძლება თქვენ თვითონაც აღიქვათ და წარმოიდგინოთ რა არის და ამისთვის მთავარი პრინციპი არის რა. რომ მნიშვნელოვანი არის ის რომ თვითმყოფადი არის გარკვეული unit-ი, ხო? ანუ ოჯახი. ნაცვალგება არის სისტემა, სადაც და მე სულ მგონია ხოლმე, რომ ქართულ კონტექსტში არის წარმოდგენა საკმაოდ ადვილია. რა ნაცვალგება არის პრინციპი, რომლის მიხედვითაც შენ გარკვეულ თემთან, გარკვეულ ჯგუფთან მიმართებაში ძალიან გათვლილად არა, მაგრამ შენი მთავარი ფუნქცია არის, რომ ამ ჯგუფს გადაუნაწილო ყოველთვის შენი რაც კი გაქვს შრომის ნაყოფი, ხო? და შენი კეთილდღეობა დამოკიდებული არის იმაზე, თუ შენ რამდენ კონტრიბუციას უკეთებ ამ ჯგუფის რესურსებს და ისინი რამდენად დაგეხმარებიან იმ შემთხვევებში, როდესაც შენ ეს გჭირდება, ხო? თავისებურად ქართულ კონტექსტში არის ძალიან ბევრი მაგალითი
იმისა თუ როგორ შეიძლება მუშაობდეს ნაცვალგებაც და რედისტრიბუციაც რა. აი სულ ძალიან მარტივ იმიდან რომ დავიწყოთ, ჩემი პირადი სოციალურ წრეებში, როდესაც მე ჩემ მეგობარს რაღაცას უკეთებ, აი ეს არასოდეს არ ითვლება, იმიტომ რომ არის ამის სოციალური აღქმა, რომ რაღაც დროს შენი გაცემული რაღაც სახით გიბრუნდება, იმიტომ რომ გაქვს მსგავსი ნორმები, ხო? ისეთი ნორმები, რომლის მიხედვითაც შენ დარწმუნებული ხარ, რომ ის ადამ შენ სიმღრი მყოფი ადამიანები ერთის მხრივ დაგეხმარებიან, როცა შენ გჭირდება და მეორის მხრივ არასდროს არ ან დაგითვლიან, ან დაგათვლებინებენ იმას თუ თვითონ რას ხარჯავენ, ან შენ რას ხარჯავ, ხო? და მსგავსი შეიძლება არც ისე მსგავსი, მაგრამ თავისებურად მსგავსი არის რედისტრიბუცია, როდესაც რესურსები ესე ვერტიკალურად კი არა და ჰორიზონტალურად კი არ რა ქვია, წესრიგდება ან ნაწილდება, არამედ ვერტიკალურად ნაწილდება. თუმცა ესეც ახასიათებს და თქვათ აი ეს თემურ მოწყობებს, ხო? შეიძლება სოფელში ქონდა და ეგეთი სისტემები, როცა ხალხი შეაგროვებდა რაღაცას და საერთო მარაგი ექნებოდა წლისთვის და მერე გაინაწილებდნენ იმის მიხედვით, თუ რა პრინციპი ქონდათ იმ კონკრეტულ საზოგადოებაში იმისთვის, თუ ვის რა ეკუთვნოდა, ხო? თავარი, რატო ლაპარაკობთ ამაზე ერთ-ერთი? რატო ლაპარაკობთ აი ამ საოჯახო ხელოვნებაზე, ნაცვლებაზე და რედისტრიბუციაზე და რატო ამბობთ, რომ these are ესენი არის embedded-დან ჩართული, როგორც ანამეორება ხომ ჩართული სოციალური ეკონომიკური მოწყობის ფორმები? იმიტომ რომ თავარი მართველი პრინციპი ამ შემთხვევაში ერთი არ არის მოგებაზე ორიენტირებული ადამიანის мотиваციები და მეორე ასევე არ არის კომოდიფიცირებული საქონლის გაყიდვა. ახლა ეს უნდა განვარდოთ. პრინციპში ორივე უნდა განვარდოთ. რა? იდეაში ალბათ, აი ეს პირველი რაც გითხარით, ხო? ორი რამე ხო? ანუ ესენი რატო განსხვავდება? ერთი რო ინდივიდის мотиваციები არის განსხვავებული. და მეორე გაცვლის პრინციპები არის განსხვავებული, ხო? ამ ინდივიდის мотиваციაზე ძალიან ბევრი არის დაწერილი რა და ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე, ხო, ამას, რომ ნუ აი ნაციონალური ადამიანი არ არსებობს, ის როგორც ეკონომიკის ან ნეოკლასიკური ეკონომისტები გვეუბნებიან, რომ მოგებაზე მოტივირებული ადამიანები ეს ყოველთვის ჭეშმარიტება არ არის. პოლონის შემთხვევაში ეს ძალიან საინტერესო თამაშდება, იმიტომ რომ პოლონი პირდაპირ ხსნის, რომ აი საოჯახო მეურნეობის ნაცვლებების და რედისტრიბუციის არსებობის პირობებში, როდესაც საზოგადოებები ამ პრინციპების მიხედვით არის მოწყობილი, შენ უბრალოდ სივრცეც კი არ გაქვს ამისთვის. შენი კეთილდღეობის განსაზღვრელი აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ადამიანი ან სულელია ან არარაციონალურია, მაგრამ არ არის ის რაციონალური იმ ფორმით, რითაც ჩვენ ყოველთვის გვასწავლიან ხოლმე, თქვათ იგივე კლასიკოსი და ნეოკლასიკოსი ეკონომისტები, ხო? იმ ფორმით, რომ ყველა ადამიანი მოტივირებული არის საკუთარ გამორჩენასა და მოგებაზე. და ხსნის ამას ძალიან ჩვეულებრივად, რა, იმიტომ რომ შენი კეთილდღეობა აპრიორი, თუნდაც ინდივიდუალური კეთილდღეობა აპრიორი დამოკიდებულია იმაზე, თუ სოციუმის რამდენად კარგი წევრი ხარ. და მეორე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და აქ ალბათ შევალთ ესე იგი ყველაზე მთავარ კონცეფტთან. მეორე არის ის, რომ ამ შემთხვევაში რესურსები არც იწარმოება და არც გამოიყენება და არც ნაწილდება საბაზრო მოთხოვნა მიწოდების პრინციპით. ხო, ანუ როდესაც რაღაცის ღირებულება, ნებისმიერი ნივთის და საგნის ღირებულება გაინსაზღვრება იმის მიხედვით, თუ მყიდველს რა უგებს ამის გაყიდვა და რა ბოდიში ყიდვას რა დუღრის ამსაგნის ყიდვა და გამყიდვას რა დუღრის ამსაგნის ყიდვა და მე აი თანხვედრა ამის რა. ამ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში, ანუ პრეკაპიტალისტურ ან არაკაპიტალისტურ შემთხვევაში შენ არ გაქვს გავსი მიდგომა არც ნიუტების და არც სხვა სახის პროდუქციის და საქონლის მიმართ. მაგრამ კაპიტალიზმის ყველაზე დიდი და ახლა მივიღოთ აი ყველაზე მნიშვნელოვანი პოლანის ყველაზე მნიშვნელოვანი არგუმენტთან შეიძლება, ან კონცეფტთან, არგუმენტთან იმდენად არა. რომელიც ხსნის თუ რატომ არის ის, რომ ამორთული ან ეკონომიკაზე დამოკიდებული სოციალურ-ეკონომიური მოწყობის ფორმა, როგორიც არის კაპიტალიზმი, რატომ არის კაპიტალიზმი
ძალიან საშიში პოლონის გამოსახედიდან არის ის, რომ ბუდიშ ერთხელაც ჩავთავთ რო აზრს არ დაგიკარგავთ, რა. პოლონი, როდესაც აღწერს აი ეთნოგრაფიულ ანთროპოლოგიურ მასალას, ამბობს, რომ ბაზარი როგორც გაცვლის სივრცე, რაღაცების გაცვლის და გაყიდვა-გაყიდვის სივრცე ყოველთვის არსებობდა პრინციპში, რა. მაგრამ მას არასდროს არ ქონია ისეთი დიდი მნიშვნელობა, როგორცაც მას კლასიკური და ნეოკლასიკური ეკონომისტები ანიჭებენ. ეს იყო ძალიან გვერდით მდგომი, მარგინალიზირებული ფორმა რაღაცების გაცვლა გამოცვლის, რა. მაგრამ რაღაცა დროს, მაშინ სწორედ როცა კაპიტალიზმი იწყება, ბაზრის პრინციპი ხდება წარმმართველი, ანუ ყველა სხვა პრინციპს პრინციპში იქვემდებარებს და რიყავს და იწყებს, რაც ქმნის კაპიტალიზმს, ფიქციური საქონლის კომუნიფიკაციას. რა არის ფიქციური საქონელი? ფაქტიურად მთავარი პროდუქტული რესურსები, ხო? მიწა, ან ბუნება ზოგადად, ადამიანი, რომელიც მე კომოდიფიკაციის შედეგად ხდება შრომა, და ფული, რომელიც კომოდიფიკაციის შედეგად ხდება კაპიტალი. ან პოლანი რას ამბობს, რატო არის ესენი ფიქციური საქონლები, ხო? შენ, იმიტომ რომ ეს არ არის ის რამე, რაც შენ გიწარმოებია გასაცვლელთან გასაყიდად. ეს არის ჩვენი მოცემულობა. როდესაც შენ იწყებ ამ სამი ფიქციური საქონ ფაქტიურად მოცემ რესურსის გასაქონლებას, პირველი რომ ეგარი პირველი აღნიშნული კაპიტალიზმის და მეორე რომ შენ იწყებ ამ მათი არსებობის დაქვემდებარებას საბაზრო პრინციპებზე. თუ ვინმე აქვს იდეა, რატო შეიძლება რომ ეს იყოს პრობლემა და რატო ამბობს პოლანი, რომ ეს არის ყველაფერზე გადამწყვეტი, თუ რამე არსებობს და ეს არის ყველაზე დამანგრეველი საზოგადოებისთვის და ამითი ანგრევს საზოგადოებას კაპიტალიზმი, მომიხევით. თუ არა და მე მომიხევით. აი, ჯერ მე მომიხევით. პრინციპი ძალიან მარტივი პრინციპია. მე თუ ვაწარმოებ ბოთლებს, მე თუ ვარ გლეხი და დამატებით ვაწარმოებ ბოთლებს და მე ვერ გავყიდი იმ ზამთარში, მე ამ ბოთლს ან მოვიხმარ, ან თავში ჩავიყრი, ან ვიღაცა მეზობელს მივცემ და ჩემი არსებობა ბოთლზე დამოკიდებული თავისებურად არ იქნება, იმიტომ რომ მე ისე და სხვა რესურსები გამიჩინე. მაგრამ მე როგორც ადამიანი თუ ხდები ფასზე დამოკიდებული და იმ ზამთარში ვერ გადამყრია, ანუ შესაბამისად მე ვდგები უდიდესი საფრთხის წინაშე. ხო, მსგავსი რამ ხდება მიწასა და ბუნებაზე და მსგავსი რამ ხდება ფულზე. ბუში მქონდა ეგეთი კითხვა. ყველასთვის გასაგებია, რატო არის ფული ფიქციური საქონელი და რატო არის ჩვეულებრივი საქონელი? იმიტომ რომ ფული იდეურად, ფული არის ფული, როდესაც შენ რაღაცის ღირებულების ქაღალდიკარ, ხო? შეგიძლია იყიდო ეს ბოთლი და გექნება ამის ღირებულების ქაღალდი. მაგრამ როდესაც ფული თვითონ ხდება საქონელი, ანუ ყიდვა გაყიდვის საგანი, ანუ მე რომ აქ 10 ლარი და არაფერს რო არ ვაწარმოებ, რაც ბრიტის ძიძრება დღეს მსოფლიო, ხო? მე მაქ 10 ლარი, არაფერს არ ვაწარმოებ, მაგრამ ხვალმა გოც. ანუ შემიძლია ეს ფული თვითონ ფული, რომელიც სხვა რაღაცა ღირებულებაზე მიმული მოცემულობაა, ხო? შემიძლია რომ თვითონ ფულის კომოდიფიკაცია დაიწყო, ანუ თვითონ ფული და მისცა ადამიანი დაუქვემდებარო ყიდვა გაყიდვის პრინციპს. ამ ყველაფერში ერთ-ერთი საინტერესო ისიც არის, რომ პოლანის მიხედვით აი ეს კომოდიფიკაციის პროცესი, ან როგორც ასე ხო ჩვენ ხომ ვიცით, რომ ცხოვრობთ კაპიტალისტურ სისტემაში, რა. მაგრამ ძალიან საინტერესო ჩემთვის პირადად ამ ყველაფერში არის ის, რომ ზოგადად კაპიტალიზმი არის აი კომოდიფიკაციის მწარმოებელი, რა. კაპიტალიზმი არის ის ძალა, რომელიც მუდმივად მიიწევს, რომ განახორციელოს მარკეტიზაცია. მარკეტიზაცია არის მოკლე სიტყვა. ეს დამეგონია, რომ კარგი სიტყვა არის. მარკეტიზაცია არის მოკლე შორტკატი ფაქტიურად იმის კომოდიფიკაციის პროცესის აღსანიშნავად, ხო? მარკეტიზაცია არის სხვადასხვა რესურსების კომოდიფიკაციის პროცესი.
და ძალიან მომწონს ეს, იმიტომ რომ შენ ამ მარკეტიზაციის კონცეფტის მიხედვით შენ შეგიძლია კაპიტალიზმი აღიქვა არა როგორც მოცემულობა, არამედ როგორც ძალა, რომელიც მუდმივად მიიწევს და რომელსაც აქვს იმის შესაძლებლობა, რომ სიცოცხლის სხვა და სხვა სივრცეები და სფეროები ისეთი მნიშვნელოვანი, როგორც ანუ რესურსები და ბუნებრივი რესურსები, ადამიანი და ფულია და ასევე კიდე სხვა ჩვენთვის სასიცოცხლო რესურსები მუდმივად დაუქვემდებაროს საბაზრო პრინციპებს, რა. და იდეა რა არის, რომ ამ პროცესს თავისთავად რამდენადაც მოგებიანი შეიძლება იყოს გარკვეული აქტორებისთვის, თავისთავად საზღვარი არ აქვს. ანუ სხვანაირად რო ვთქვათ, თავისთავად, იმიტომ რომ ვთქვათ გარკვეული სახის რესურსების კომოდიფიკაცია მუდმივად შეიძლება და ყოველთვის მოძებნებს თავის რესურსებს, ანუ პანორამა იქ წერო არსებობს, იქ პანორამის გაშენება რო შეიძლება, ხო? ვიღაცა ყოველთვის მოახერხებს, რომ იმ სივრცის კომოდიფიკაცია გააკეთოს. და ანუ თავისთავადი ტორმუზი ამ სისტემას, როგორც ასეთი, არ გააჩნია. იდეა ის არის, რომ ეს პროცესი არ მთავრდება, ამ პროცესის განსავითარებლად ყოველთვის გაქვს ინტერესები, რა. მაგრამ პოლანის შეხედულებით და არ ვიცი თქვენ თუ დამეთანხმებით ამაზე, ალბათ. მთავარი პრობლემა ის არის, რომ სწორედ იმიტომ, რომ ამ მოძრაობას, ან მარკეტიზაციის პროცესს არ აქვს თავისთავად სასრული, აუცილებლად ახერხებს თავისივე მიერ იმ რესურსების ამოწურვას, გამოყენებას და გადაწვას, რაზეც ის არის დამოკიდებული. ეხლა სანამ მე კიდე გავაგრძელებ ამის, თუ ამ ბევრმა საუბარმა უკვე ბევრი კონცეფტი ვახსენე, ხო? აქედან ყველაზე მნიშვნელოვანი არის კაპიტალისტური, პრეკაპიტალისტური საზოგადოებები, embedded, disembedded სოციალური და ეკონომიური მოწყობა, ფიქციური საქონლების კომოდიფიკაცია და მარკეტიზაცია. მიწა და ბუნების კომოდიფიკაცია რატო არის პრობლემა, ეგ გასაგებია, ხო? იმიტომ რომ შენ თუ შენი სიცოცხლე თუ დამოკიდებული არის შრომის ხარჯვაზე და შენ ამას ვერ ხედი და არ არსებობს არავით არის სხვა პრინციპი, თქვა იგივე ნაცვალგების და რედისტრიბუციის და ამაზე კარგად თუ დაუფიქრდებით, რა, იგივე საქართველოში, სადაც მარკეტიზაცია ბოლო 15 წლის მანძილზე, არ ვიცი, შეიძლება 13-ის. ძალიან სწრაფი ტენდენციები მიმდინარეობს, მიუხედავად ახალი მთავრობის ცდელობისა, რომ თითქოს ცოტა რაღაცა დამაკომპენსირებელი მექანიზმები შეექმნა. ამას თუ შევხედავთ, ეხლა უკვე ყდრები უნდა ვიყაოთ, რომ არ არსებობდეს რაღაც სახის არაფორმალური ნაცვალგების და რედისტრიბუციის პრინციპები, ხო? და პრინციპში გარკვეული ნაწილი, რომელიც არ იყო ისეთ სოციალურ წრეებში, რომელსაც შეეძლო თქვა რაღაცა რესურსების განაწილება, მართლა ჯანმრთელობის დაზღვევის უქონლობის გამო და იმის გამო, რომ ეკითან მისვლა შეიძლება და ადამიანები იღუპებოდნენ. ანუ ამ შემთხვევაში, თქვა ქართული შემთხვევა ძალიან ცხადად გვაჩვენებს, რას ნიშნავს, რომ მარკეტიზაცია ადამიანების სიცოცხლეს ძალიან ესე პირდაპირ ემუქრება, ხო? იგივე ჩვენ შემთხვევაზე შეგვიძლია განვიხილოთ მიწა და ბუნების შემთხვევა, თუმცა ჯერჯერობით იმხელა კატასტროფები არ მინახავს, რომ კარგად აღვიქვათ რამდენად მძიმე არის ამ რესურსების კომოდიფიკაციის, ან შეიძლება იყოს პოტენციურად ამ რესურსების კომოდიფიკაციის შედეგები. ფულის შემთხვევაში რატო არის რთული? ის რომ ფულის გაყიდვა შეგიძლია. ამის ახლა შეიძლება ისეთი ძალიან ზოგადი პერსპექტივიდან, რა, როდესაც შენ შეგიძლია და ამისი მაგალითი არის ყველა დიდი კრიზისი, რაც მსოფლიოს განუცდია, ხო? და პოლანი რას ამბობს, რა, ანუ ესენი კრიზისულ მდგომარეობაში შედის, როცა შენ ამას არავით არის სხვა პრინციპით არ არეგულირებ, ხო? ადამიანი მარკეტიზაციის შედეგად იღუპება, როცა შრომას ვერ ხედის, იმ შემთხვევაში თუ არ არსებობს არავით არის სხვა პრინციპი, რომელიც ამას დააბალანსებდა, ხო? მსგავსი რამე გემართება ფულსაც, რა, როდესაც შენ არ გაქვს არავით არის რეგულაცია, რომ ფულის მიმოქცევა და ფულის გაბევრება გააკონტროლო, მაშინვე, როდესაც კრიზისი იწყება, აბსოლუტურად ყველა დონეზე გექნება ჩავარდა. ანუ იმითი, რომ შენ, ანუ ფაქტიურად ახლა რომ შევხედოთ უნდა 2008 წლის 7-8 წლის ეკონომიკურ კრიზისს, ხო? რისკან შეიქმნა ძალიან პრიმიტიულად, რო ვთქვა, ხო? და ესე გამარტივებულად, რო ვთქვა, ხო? რისკან შეიქმნა კრიზისი, იმიტომ რომ
ფული არ არსებობდა, ამ ფულს ვიგონებდით, ანუ ჩვენ ბეჭდავდით მომავლის ფულს, რა, იმ ფულს, რომელიც ჩვენ ჯერ არ გვიწარმოებია. ამასთანავე მოვიგონეთ სხვადასხვა სახის მახინაციები, როგორ შეიძლებოდა რომ ამ ფულის გასესხება თითქოს ისეთი სტაბილური და დასაყრდნობი მოვლენა ყოფილიყო, მაგრამ შესაძლებელი იყო რომ ხელიდან წაგვსვლოდა და მართლაც ესე მოხდა, ხო? ბანკებმა ასესხეს ფაქტიურად ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეკონომიკური კრიზისის მამოტივირებელი რა იყო, ხო? ბანკებმა ასესხეს ეს არარსებული კაპიტალი, ის კაპიტალი, რომელიც ჩვენ მომავალში უნდა გამოგვემუშავებინა მასიურად ხალხს, ამ ხალხმა როდესაც ვერ გამოიმუშავა, ჩვენ ვეღარ ვიყიდით მომავლის ფული. და მაშინვე დაიწყო ფინანსური კრიზისი. და პრინციპში, აი როგორც პოლანი ამბობს, რა, თუ შეხედავ 2008 წლის ამ კრიზისის კრიტიკის ნაწილს, თუმცა რა თქმა უნდა კრიტიკის ნაწილი ძალიან ის ფართო კუთხით განიხილოს, მაგრამ ის ტიპები, ვინც უყურებენ კონკრეტულად კრიზისს, ამბობენ, რომ აი კონკრეტულად რეგულაციების არ არსებობამ გამოიწვია ეს. თუმცა შეიძლება ძალიან ისეთი ზოგადი ახსნა რა. აი ეს მოტივაცია რა არის? ბანკები ასესებენ ფულს, კი გასაგებია მოგება, რომ დაუბრუნდეთ, მაგრამ თუ რაღაც ლოგიკური ელემენტი უნდა იყოს, არა, იმაში, რომ ადვილად გასაგებია, რომ ეს გაბერავ გასაგებია, არა, სიტყვა ინფლაციიდან. აი, ეხლა ესე მე ვერ გეტყვით რა, იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან მიყვრს ის ყველაფერი რა მიმართულებითაც, ზოგადად ევროპა მიდის, ზოგადად კაპიტალისტური მოწყობა მიდის, ხო? არ ვიცი ახლა, აი ერთ-ერთი პოლანის ყველაზე ის მნიშვნელოვანი მიმდევარი არის ვოლფგან შტრეკი. შტრეკი არის გერმანელი ავტორი, არის მაქს პლანკის ინსტიტუტის შემუშავს და ერთ-ერთი რაღაცა მიმართულების დირექტორია. შტრეკი ამბობს, რომ მარკეტიზაცია მიმდინარეობს, აღარავით არის წინააღმდეგობა ამას აღარ მოყვება, იმდენად დაანგრია ყველაფერი და ტიპი ყვება ძალიან კონკრეტულ მაგალითებს, რომ ისინი, ვინც ამ ძალიან ისეთი არაფორმალური ენტუზიასტი, ხო, ტიპი ყვება ეს რაღაც. ის ადამიანები, ვინც იმავე ბანკების ისინი არის მფლობელები თუ პოლიტიკოსები, განანა თავს იმტრავენ, იმიტომ რომ ვეღარ ხდებიან რა უნდა იყოს გამოსავალი. აი ეს არის შტრეკის მოსაზრება. ანუ შტრეკი ამბობს, რომ კაპიტალიზმმა იმდენად ამოჭამა მისი მოწინააღმდეგეები და იმდენად აგრესიულად მიმდინარეობს პროცესი, რომ ამ მარკეტიზაციის პროცესის როგორ ვთქვა, არქიტექტორებიც კი თვითონვე არიან შეშფოთებულები, მაგრამ ვერ ხვდებიან რა უნდა კან. აი ესეთი მოსაზრება აქვს თქვენ შტრეკს. მე პირადად თუ მკითხავთ, ხო, აი ევროპის პოლიტიკას რო უყურებთ, ხო, ეს საპრეზიდენტთან დაკავშირებით, მე ვერ ხვდები ესენი რას ფიქრობენ. იმიტომ რომ მე თუ მკითხავ ჩემი ანალიზის მიხედვით, ესენი ფეხებს იჭრიან, ხო? საკუთარივე საქმეს აფუჭებენ. მაგრამ შეიძლება არ აფუჭებენ, ხვდები? ანუ შეიძლება ის მათ აქვს გაცვლა, რომ აი ესეთი აგრესიული პოლიტიკით, იმ პოლიტიკით, რომელიცაც ნახევარეულობას ვიყავენ და ძირავენ და წირავენ, შეიძლება ეს მათ უმართლეთ. იმ თეორიულიცენდან გამომდინარე, რაც მე ვიცი, წესით არ უნდა გაუმართლოთ ძალს, რა. სწორედ მაგითო შევდივართ კრიზისებში. არის ესეთი კიდე ერთი ძალიან საინტერესო ავტორი, ჰერმან შვარცი, რომელიც ამბობს, რომ ეს არის კაპიტალიზმის ერთ-ერთი პრობლემა არის, თქვა მოკლე და გრძელვადიანი ინტერესების თემა რა. როდესაც გარკვეულ პოლიტიკას აქტორები ხელს უწყობენ, მათ აქვთ მოკლევადიანი შეხედულება და ვერ ხვდებიან, რამდენად მძიმე შეიძლება იყოს ეს გრძელვადიან პერსპექტივაში. ანუ ესეც შეიძლება იყოს გარკვეული ახსნა. მე მგონია, რომ იმისთვის, რომ დაუბრუნდეთ აი მაგალითებს, რომ პოლიტიკოსებს რა უდევთ თავში, რას ფიქრობთ საერთოდ, რამდენად შეიძლება ესე რომ აღვიქვათ, ხო, მარკეტიზაციის პერიოდი გვაქვს, ინტენსიური მარკეტიზაციის პროცესის გაინტენსივება გვაქვს 50-იანი წლებიდან მოყოლებული, ხო, და ვხედავთ, რომ ამაზე რაღაცნაირი ესეთი რეაქცია განსაკუთრებული ან რამე საშუალი ან ალტერნატიული პოლიტიკა არის ახება, ხო, არსებობს. იმისთვის რომ ამაზე დავფიქრდეთ,
ფაქტიურად მე მგონი მეტი პოლანის კონცეფტი მე თქვენთვის აღარ შემომი ნახია. მინდა რომ მოგიყვეთ კონტრმოძრაობის კონცეფცია. და ეს არის ფაქტიურად წვის შეკრა რა, ანუ ჩვენ დავიწყეთ კაპიტალიზმისგან და ვახსენეთ რითი განსხვავდება კაპიტალიზმი პრეკაპიტალისტური სისტემებიდან. მე მეტნაკლებად ავხსენეთ და ეს კიდე შეგვიძლია განვიხილოთ, რატომ არის კაპიტალიზმი და კაპიტალიზმის ნახასიათებელი მარკეტიზაციის პროცესი, რომელიც გულისხმობს ფიქციური საქონლის კომოდიფიკაციას საფრთხე ჩვენთვის და რომ შეიკრას წრე, მოდივართ მის ყველაზე ბოლო და მნიშვნელოვან კონცეფტზე, რომელიც არის კონტრმოძრაობა. ანუ პოლონისთვის მარკეტიზაცია არის movement, the movement, ანუ პროცესი და კონტრმოძრაობა არის კონტრპროცესი, ანუ პროცესი, რომელიც ამას ეწინააღმდეგება. და კონტრმოძრაობა არის რეალურად ცდელობა ორი რამის. ერთი რომ შეანელოს მარკეტიზაცია და მეორე რომ საზოგადოებრივ მოწყობაში შემოიტანოს და გაამყაროს ეკონომიკის და საზოგადოების მოწყობის ის სხვა პრინციპები, რომლებზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ხო, იგივე რედისტრიბუცია, ნაცვალგება, რომელიც მარკეტიზაციის საფრთხეებს და ხარჯებს და მარკეტიზაციის პროცესში განცდილ პრობლემებს შეამსუბუქებს. აი, შეამსუბუქება არ იქნებოდა რა, მე წერ ხოლმე to compensate for the market losses or market risks. That is a compensation. Okay, I'm going to show you how to do this. Ultimately, I'm going to be able to do this. What is this? What is this? What is this? სივრცეში მსგავსი იდეა მე არასდროს არ მიგონია, შეიძლება მას აქვს, თუმცა მე მგონია რომ ხვდები შენ რაზეც გულისხმობ. ეს უფრო მარქსისტული, ნეომარქსისტული კონცეფცია არის acceleration, რომ ჩვენ მივიყვანოთ კაპიტალიზმი რაღაც კათარზისამდე, რომ ის იქითაც ვეღარ გავუძლებთ, მე გამოვიყენოთ ის პროდუქცია და ტექნოლოგია, რასაც კაპიტალიზმმა მიაღწია და სხვანაირად მოვაწყოთ საზოგადოება. ალბათ ამას გულისხმობ, ხო? პოლანის ანალიზში მსგავს ხედვას ვერ აღმოაჩენ. უბრალოდ პოლანი ამბობს, რომ მაშინ, როდესაც კონტრმოძრაობა ცდილობს მარკეტიზაციის შენელებას და შემსუბუქებას და კომპენსაციის მექანიზმების მოფიქრებას, საბოლოო ჯამში ის საბაზრო პრინციპზე მოწყობილ სოციალურ ეკონომიკურ სისტემას ასრულებს და ანაცვლებს მას რამე სხვით. თუმცა პოლანის როგორც ესეთი, მიუხედავად იმისა, რომ სოციალისტია და შეიძლება გარკვეული შეხედულებები აქვს ალტერნატიულ ცხოვრების წესებზე და ცხოვრების მოწყობაზე, თავისი უტოპია არ აქვს. ფაქტიურად ის ამბობს, რომ აი ეს პრინციპები, რაც მან განიხილა, არის თავისებური ალტერნატივები მარკეტიზაციის. ეხლა თქვენ თუ გექნებათ იდეები, პოლანის აქვს ესეთი შეფასება, რომ მარკეტიზაციას აუცილებლად მოყვება კონტრმოძრაობა. იმიტომ რომ მარკეტიზაციას კონტრმოძრაობა რო არ მოყვებოდეს, თავისთავად ანადგურებს, ხო? თავისებურად მარქსისტულ, ანუ ეხლა ესეც არის, როგორც ითქარით, ესეთი ერთ-ერთი ძლიერი მემარცხენე პოზიცია, რა თქმა უნდა, რაღაც პარალელები იქნება, ხო? მარქსისტულ, სხვადასხვა სახის მარქსისტულ ერთის მხრივ და ამას პოლენც აღიარებს და მისი მიმდევრებიც, ამას შეიძლება თვითონ კაპიტალიზმი მოიყვანოს ბალანსში, ვინახსენეთ ეს? ვიღაცა ნახსენა ეს რა, რომ ეს შემსუბუქება და კომპენსირება შენ გიწყობს ხელს იმაში, რომ ანუ კაპიტალიზმი თათვი, ხო? ანუ კაპიტალიზმის რეპროდუქცია მოხდეს. თუმცა პოლენის განმოსახედიდან ერთი არის liberal capitalism და სხვა არის welfare capitalism. და ამაზე ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ვიკამათოთ, ხო?
ამის მაგალითება თქვენ რა წარმოგიდგენიათ? იმიტომ რომ პოლონის მოაქვს ეს ისტორიული მაგალითები, თუ როგორ შეაჩერა კონტრმოძრაობა მარკეტიზაციის პროცესი. თუ სწორად გავიგე, აი მაგალითად ჩვენთან იყო თან მარკეტიზაციის პროცესი და თან ეს საოჯახო ნაცხოვრების ეკონომიკა, რომელიც ალბათ არასწორად რადიკალიზებას, საზოგადოების რომ მოითხოვა რაღაც რადიკალური ცვლილება ეკონომიკის ცხოვრებაში. აი ეს მომენტიც ანუ ეს ისე იმაზე ვლაპარაკობთ, რა სხვა პრინციპები რო არსებობს, მე ამის კომპენსაციას შენ არაფორმალური მექანიზმებით თავისებურად აკეთებ. არსებობს თუ არა რაღაცა დღევანდელ დღეს იგივე ამ დისკურსში, ეს დისკურსი თორემ თუ არა ადგენს არათეთრკანიანი ელიტური სხვის სისხლზე გამდიდრებული მილიარდიანი რამდენიმე მილიონი ადამიანის გარდა სხვა თუ არა სალაპარაკო. კი. ახლა თვითონ პოლანი, კიდე ფოგეთყვი რა, პოლანი არ ლაპარაკობს ევროპულ მხოლოდ ევროპაზე ისტორიული გადმოსახედიდან. ანუ როცა განიხილავს ამ პრიმიტიულ არქაულ საზოგადოებებს, საკმაოდ ესეთი ფართო სოფხედველობა აქვს და ძალიან დიდ ნაწილს მსოფლიოსას და რაც ირავე ნაკვლევა ყოფილა ყველაფრის მობილიზებას აკეთებს. თუმცა გეთანხმები მე პირდაპირ გეტყვი, რომ მისი კაპიტალიზმის ანალიზი არის ევროპაზე კონცენტრირებული. თუმცა პოლონი არის ასევე ის მოაზროვნე, რომელიც სულ ხას უსვამს, რომ კაპიტალიზმი ანუ და მარკეტიზაციის პროცესის ერთი ნაწილი არის ის, რასაც განიცდის ევროპა, მაგრამ მეორე ნაწილი არის ის, რასაც განიცდის კოლონიზებული საზოგადოებები და ამბობს, რომ ადრეც და დღესაც სხვადასხვა სივრცეში ცხოვრები ადამიანები სხვადასხვანაირად განიცდიან მარკეტიზაციის პროცესს და რა თქმა უნდა პირდაპირ ჩაგვრის და კონტროლის ქვეშ მყოფები 100ჯერ უფრო მწარედ და მძიმე. თუმცა მოდი ესეც გადავწიოთ რა, რომ კონტრმოძრაობის რაღაცა ესეთი კლასიკური მაგალითები განვიხილოთ და მე კიდე დავუბრუნდეთ ამას. აი, კიდე ერთი რა, არსებობს არაერთი ძალიან კარგი ციკლი, რომელიც პირდაპირ იყენებს, აი ერთი მე ვიცი ზუსტად, სოლიდარობის ეკონომიკაზე, ლათინურ ამერიკულ კონტექსტში, სადაც პირდაპირ ანუ პირდაპირ ალაგებენ აი ამ სხვადასხვა სოციალურ-ეკონომიური ურთიერთობების ფორმებს პოლანისეული რედისტრიბუციის ნაცვლაგების მიხედვით. Household economy არ არის, ანუ სოფლის მეურნეობაზე არ არის, იმიტომ რომ უფრო არის ფოკუსი სხვადასხვა საწარმოებზე. საწარმოების კოოპერატიულ მფლობელობაზეც არის და კიდე ბევრ შემთხვევაში სხვადასხვა კონტექსტებში არის მორგებული ეს კონცეფტები. ანუ როგორც ესეთი ჩაკეტილი არ არის, მაგრამ ირკლი ეს არის ესეთი კრიტიკა რა. თქვენ მეცნიერება ჯერ კიდევ არის ევროცენტრული და მე ვაღიარებ და მე მგონი ამას ყველანი ვაღიარებთ რა. რაც არ უნდა არსებობდეს ორი ციგნი სოლიდარიტი ეკონომიზე სხვაგან. მაგრამ ამას რომ დაუბრუნდეთ. კონტრმოძრაობის კლასიკური ისტორიული მაგალითები პოლონეთს მოყავს სამი და ერთი პირდაპირ მითხარით, ხო? კეთილდღეობის სახელმწიფო. ან ამის ამერიკული ვერსია ნიუ დიელი. რომელიც არის პასუხი იმ ეკონომიურ კრიზისზე, რაც ამერიკას და ევროპას დაატყდა 29 წლის შემდგომ. მაგრამ მეორე მესამე ვერსიებზე ვინმე სხვა არის? წარმოების აზრული წესი. როდიში? წარმოების აზრული წესი. რაღაც მარქსიზმს. არა, აქ არის ლაპარაკი კონტრმოძრაობის, ანუ აი პროცესის მარკეტიზაციის და შეწინააღმდეგების პროცესის კონტექსტუალური ვარიაციები, ესეთი სისტემური ვერსიები რა იყო? ბოდიში, ჩვენ ამაზე ცოტათი ვილაპარაკეთ, ხო? კონტრმოძრაობა ჩვენ შეგვიძლია აღვიქვათ ზუსტად აი იმავე არაფორმალურ ურთიერთობებში, რაც ჩვენ გვაქვს და ძალიან მიკრო ინდივიდუალურ დონეზეც, ხო? თუნდაც იგივე რა, კიდე ერთხელ ჩვენ პირად ცხოვრებაში რა. მე არ ვიცი ახლა ვერ განვაზოგადებ ჩემიდან თქვენამდე თუნდაც, მაგრამ ჩემ კონკრეტულ შემთხვევაზე გეტყვით და ჩემი მეგობრების შემთხვევაზე გეტყვით, რომ მე რო არ მქონდეს სწორედ ეს არაფორმალური კავშირები და იმის იმედი, რომ რაღაცას დავეხმო
ვიცნობი, როცა ჩემი შრომა ვერ გაიყიდება, ან ჩემი სწავლის უნარი ვერ გაიყიდება, რასაც ჯერ ისე ვყიდი, რაშიც ვიღებ სტიპენდიას, მე ვიქნებოდი ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ხო? ან ესეთ ინდივიდუალურ ჩვენ პერსონალურ დონეზეც არის, ხო? მარკეტიზაციის პროცესების დაბალანსების მცდელობები, მაგრამ მე მინდა რომ უფრო შევხედოთ პასუხისგებლობის მოხსნას იძახილა. არა, პასუხისგებლობის მოხსნას არ ვიძახი. არა, სხვა პრინციპები დაბალანსებას რა. ბოდიში, ოქროს სტანდარტი. კაი, მაშინ მე გეტყვით. ერთი პოლარის მიხედვით ეს არის საბჭოთა კავშირი, ანუ სოციალისტური ალტერნატივა. და მეორე, ეხა უკვე ძალიან მარტივი. ო, ეს არ მიხსენებია ბოდიში. ჩვენ გვაქვს საუბარი ადამიანზე, რომელმაც მთელი ეს თეორიები დაწერა 40-იანებში. ომი როგორც ასეთი არა, თუმცა ახლოს არის. არამედ თვითონ ნაციზმი. ანუ ეს არის ერთ-ერთი ჩვენთვის ასევე საფიქრალი და დღეს ასევე ძალიან გამოსაყენებელი იდეები, რაც აქ არის, რომ პოლანი ამბობს ასეთ რამეს, რა. კონტრმოძრაობა ხო ძალიან კარგია და შეიძლება ჩვენ ამ პროცესებისგან დაგვიცვას, მაგრამ მაშინ, როდესაც ჩვენ ვერ ვახერხებთ თან გარკვეული დემოკრატიული პრინციპები და გარკვეული დამოუკიდებლობები, ისეთ თავისუფლებები და უფლებები დავიცვათ, არის ისტორიულად კონტრმოძრაობის ორი მაგალითი, რომელიც რომელიც ეხრდნობა ადამიანების უფლებების თავზე გადავას. ცოტა განზოგადებაა, თუმცა ძალიან პრინციპში ესეთი ძალიან ცხადი სურათი არის დღევანდელი ევროპის და თუნდაც საქართველოს, სადაც მემარჯვენე ძალები რეალურად არის პასუხი მარკეტიზაციის დღევანდელ პროცესზე. თუმცა ეს არის ის პასუხი, რომელიც ჩვენ ღირებულებითაც შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ვალიდური კი არა, ერთ-ერთი არსებული და ესეთი ბევრი ადამიანისთვის მომხიბლავი შეწინააღმდეგება მარკეტიზაციის პროცესზე. ამიტომ არის თავისებურად, ანუ ეს კონტრმოძრაობის კონცეფტი საკმაოდ ძნელი. მე როგორ ხედავ ამას რა, ეს არის ქართულ კონტექსში ძალიან სუბიექტური და თქვენ შეგიძლიათ რომ რა თქმა უნდა არ დამეთანხმოთ, მაგრამ მე მართლა ესეც აღვიქვავ ხოლმე რა, რომ კონსერვატული მე ესე აღვიქვავ თქვათ მარტო ერთ ჯგუფს რომ შევხედოთ და დანარჩენ დღეს უკვე რუსეთისგან დაფინანსებულ პატარა კონსერვატულ ჯგუფებზე რომ აღარ ვილაპარაკოთ, ხო? ერთ-ერთი ყველაზე ცალსახა კონსერვატული ჯგუფი რაც საქართველოში გაძლიერდა სწორედ მარკეტიზაციის გაღმავების ფონზე იყო ეკლესია. და გაძლიერდა ჩემი გადმოსახედიდან თავისებურად, იმიტომ რომ ახლა ეკლესია 90-იანებში ძლიერდებოდა, თუმცა იმ პერიოდში მარკეტიზაცია ესეთი ღრმა და ყოვლისმომცველი აბსოლუტურად არ იყო, ხო? მაგრამ ეკლესია გაძლიერდა სწორედ იმ სოციალური დაუცველობის ფონზე. ახლა მე არ მინდა ამითი იმის თქმა, ძალიან უხერხული და დელიკატური თემა არის. მე არ მინდა იმის თქმა არც ერთი წუთით, რომ ღარიბი ადამიანი გარბის ეკლესიაში. მაგრამ აქ სიღარიბეზე არ არის, აქ არის, აი ეს ერთ-ერთი პოლანის ძალიან მნიშვნელოვანი ცნება არის. რა, პოლანი არასდროს არ აღმოჩნდა, აი პრინციპში მარქსისტული თეორიებიდან განსხვავებით პოლანის განსხვავება არის ის, რომ ის, რასაც ადამიანები მარკეტიზაციის პროცესში კარგავენ, ეს არ არის მხოლოდ მატერიალური დანაკარგები. ეს არის სოციალური დანაკარგები, ის სოციალური დანაკარგები, რომელსაც ჩვენ განვიცდით, აი იმ ტრადიციულს დაარქმევ, არაფორმალურს დაარქმევ, თუ სხვა ფორმებს, რაც შენ მარკეტიზაციის გაღმავებამდე ჰქონდა და კულტურული და სოციალური მიკუთვნებულობა, სწორედ აი ამას უკავს მარკეტიზაციის პროცესი.
და პოლონისტვის აი სოციალური დანაკარგი ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და დიდი დანაკარგი არის, რასაც ადამიანები განიცდიან, ვიდრე მატერიალური დანაკარგები, თუმცა რა თქმა უნდა ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ახლა კიდე ერთხელ რომანტიზაცია კი არ შეიძლება რომ გავაკეთოთ იმ არაფორმალური მოწყობების, რაც თუნდაც საქართველოსში გვაქვს. ჩემი გადმოსახედიდან ეს არის გენდერულად არათანაბარი, ქალის შრომაზე ზედმეტად დაყრდნობილი სახის რაღაცნაირი სოციალური არაფორმალური ინსტიტუტები, ხო? რაც ჩვენ გაგვაჩნია, თუნდაც რო აიღო სუფრით რო დავიწყოთ, ხო? აი სუფრა სუფრა არის ამსახველი იმ ნაცვალგების პრინციპების, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, ხო? თუ სუფრას შევხედავთ როგორც ინსტიტუციას, რომელიც ოჯახიდან ოჯახზე გადადის და რაღაცა სოციალური წრის შემკრელი არის, ეს არის სისტემა, სადაც ერთი ოჯახიდან მეორეში გადადის რაღაც პასუხისმგებლობები, როდესაც სუფრა იშლება სხვადასხვა მოვლენებისთვის, აუცილებლად ხდება შრომის pooling, როგორი თქვი რა, მობილიზება, სხვადასხვა ადამიანების შრომის მობილიზება და ასე შემდეგ, მაგრამ იმავე სუფრასთან, რომელიც აი ესეთ ნაცვალგების პრინციპებზე არის დამოკიდებული, ძალიან ბევრი პრეტენზიები შეგვიძლია გქონდეს სხვადასხვა ღირებულებებიდან გამომდინარე, ხო? მაგრამ თავისთავად მარკეტიზაციის ერთ-ერთი ხარჯი სწორედ აი მსგავსი კულტურულ სოციალური გარემოების მოშლა არის. ბოდიში, ანას უნდა გაახსნა. მე ძამშრად მოჩდება პრობლემაც და განსაკუთრებით რა გაძლიერება რაღაც მომავალში თქვენ შეფასულოს და უყურებთ და საყობერა ძამშრად მოჩდება გასა რომ ესენი არიან მართლები ამობენ სიმართლეს და ის ნიშნავს რომ მარკეტიზაცია პირდაპირ იწვევს რეაქციას და მაგალითად აი დიპარატები ხო უსმენ რაღაც ობიექტებს და ამ ობიექტებზე ყველა რომ ეს არის ხეცის ნიშანი შენ პირად მონაცემებს აიღებენ ბრუსელში და ყველა დაგაგვერდება იცით რა მართლები არიან ხო რა, მთელი არდასალური კრიტიკული მეცნიერება სარველენდულად საკრიტიკებს და ადამიანის სხეულის განვითარებას საკრიტიკებს და იმას საკრიტიკებს, როგორ მიმართებით, ხო რეალურად. ახლა საქართველოს კონტექსტში ვცხოვრებ, მაგათ ვერ მიგვიგურ ეს ფულები მართლები არის და სამართლეს ამბობენ, იმიტომ რომ ტექნოს, იმიტომ რომ მაგათ სხვა ბექგრაუნდიდან მოდიან და საფუძვლად მდებარე ღირებულებებში არ ვეთ ახლა, იმიტომ რომ რასაც ამბობენ, რომ აი დიბარათების აზია ჩვენი საზოგადოების სხვანაირ მოწყობას გამოიწვევს და ხელს უწყობს იმ სარველენს ტექნიკებს, რომლებიც სინარგულში პრობლემურია, დიდოს ფიცავარ მარცხები არიან. მე მგონი ადამიანი ისე ახსნა, რომ მე მეტი გაგძლება აღარ დამჭირდება. მართლა ესე და ისევე როგორც გეი უფლებებზე, ისევე როგორც დანარჩენ ადამიანების, ადამიანის უფლებების დისკურსზე. ხო ჩვენ გვეხა ის რომ დასავლეთ იმპერიალისტური ამას გინდა არ გინდა უძლავთ, ხო? ხო და ჩვენ კი არ გვაწყობს, მაგრამ არის და ამ ტიპას კი არის დაბრუნება კაი, ან გიორგის ქონდა კომენტარი და მე რე თორის. გოგს ანას გასწორდა ვეცახები და ამჟამად მე თვითონაც ფიქრობ ამაზე და წე როგორც რეაქცია, ანუ ფუნდამენტალ ისაც ვერ დავარქვი რეგიონ ფანატიზმი ან რელიგიურობა როგორც რეაქცია სოციალურ თემაზე სოციალურ თემაზე. როგორც მე ამის ეკონომიკური არგუმენტაცია შემიძლია და რამდენად შეგვიძლია გამიხილოთ ეს იყოს და ისე ეს ეკონომიკური თემებიც და ამით მეტნაკლებად უნივერსალური მოდელი თქვა იგივე ისაუბრეთ ამ პარშის ალბათ უნივერსალიზაცია რამდენად სხვადასხვა თავის სპეციფიკური მომენტებია მაგრამ აი თუ რელიგიურობის ამ შემთხვევაში ისე ძალიან მარქსისტულ კონტექსტში გადავიდა რომ გამიხილოთ მარქსისტული პრინციპი ყოველთვის არის გამაბჩებელი სოციალურის და შესაბამისად ყურადღების მაგან გადამტანი ისევე როგორც ნაციონალიზმი, პატრიოტიზმი და ასე შემდეგ, რომელიც პრინციპში რელიგიებია და სხვა არაფერი, სეკულარული რელიგიები, ისევე გადამყავს ჩემი ინსტრუმენტების ველზე და ეკონომიკურად რამდენად კიდე ერთხელ რა, პოლანის გადმოსახედიდან ეკონომიკურ ნაციონალზე შეგილია საუბარი, შენ თუ ამის დამტკიცება შეგილია, ზოგჯერ გაქვს რომ ეკონომიკური მხარე, აი მარკეტიზაციის ხარჯები შეიძლება ისეთი მწარე და მძიმე არ იყოს როგორც სოციალური მხარე ამისი და სიმბოლური რაღაცების მოშლა რა. აი როგორ გითხრა რა, შეიძლება შენ ხუდონს რო აშენებ
იქაურ გლეხებს რეალურად მისე იმაზე უკეთესი ღირებულების სახლები ვიდრე მათ გააჩნიათ, ხო? მაგრამ შენი ზარალს, სოციალურ კულტურულ ზარალს და რაღაცნაირად სიმბოლურ ინჯაჭულობას ადგილთან, რაზე იყო ხო აქცენტები, იყო იქ საფლავებთან, კონტექსტთან, ხო, ანუ იმ კონკრეტულ სივრცეში ყოფნასთან. ანუ ამას შენ ვერ კომპენსირებ, ხო? ანუ შეიძლება ეკონომიური თვალსაზრისით დაუბალანსო, დანაკარგი, მაგრამ არის სხვა სახის დანაკარგები, რომელიც შეიძლება გაცილებით უფრო გაგიჭირდეს. რამდენად კაპიტალიზმი სწორედ ეს ძალა არის, რომელიც მუდმივად გვაძევებს სხვადასხვა სივრცეებისგან და მეტადამეტ სივრცეებს უკეთებს კომოდიფიკაციას. და ერთი ეს აქამდე არ მიხსენებია, თქვა, ბურავოი ამატებს ცოდნას. პოლანის არის დაესიზმრებოდა ესე ამბობს, რომ დღესდღეობით ხდება ასევე ცოდნის კომოდიფიკაცია, ხო? აქედან გამომდინარე, აი სოციალურ-კულტურული ხარჯებიც ძალიან ბევრია. ახლა მე უკვე კონკრეტულად შენ რასაც შეხედავ, ის კონტექსტი უნდა გაანალიზო, იმიტომ რომ მე ვერ ვიტყოდი, რომ რაღაცა უნივერსალური პრინციპი არსებობს, რომელიც მაინც და მაინც ყველგან ასეთი სახის ეკონომიურ დანახარჯებს ან იმას სულ შედეგებს იწვევს, ან ასეთი სახის კულტურულს, ან ასეთი სახის იმას, ხო? სოციალურს. მაგრამ ერთ რაღაცასაც ვიტყვი რა. ძალიან საინტერესოა და ეს ხოლმე შემოგაბარეთ. ერთ-ერთი რამე, რასაც პოლანი ამბობს, მიუხედავად იმისა, რომ სულ მარკეტის კრიტიკაზე არის, ამაშიც ალბათ გავს მარკს. ამბობს, რომ მარკეტიზაცია პროგრესის მომტანი და გამათავისუფლებელი ემანსიპაციის მექანიზმით შეიძლება იყოს, რა. პოლანი ძალიან სერიოზულად უყურებს, თქვა, იგივე რელიგიებს. მისი გადმოცემიდან ეს აუცილებლად საზრდობა არ არის. მე არ დავეთანხმებოდი, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ძიმე თემა არის, მაგრამ ეს კიდევ მეორე ამბავია. მაგრამ ასევე ამბობს, რომ აი მიუხედავად იმისა, რომ მე მესმის იმ ადამიანებს, ვისაც ტკივა თუნდაც აი ამ რელიგიური საზოგადოებებიდან ეს თემიდან მოწყვეტა, ან რაღაც მის რელიგიურ რიტუალებზე უარის თქმა, ამბობს, რომ თავისებურად ამ ანუ ცოტა ძნელი საქმეა, ხო? თავისებურად აი პრეკაპიტალისტური საზოგადოებების რომანტიზაციასაც აკეთებს. მაგრამ თან აღიარებს, რომ ეს შეიძლება იყოს ძალიან არათანასწორი და მარკეტიზაცია თავისებურად შეიძლება იყოს ემანსიპაციისთვის სივრცე. მაგრამ მე მგონი ეს აღარ გაუძლია, რომ რელიგია რეალურად და რელიგიური ფუნდამენტალიზმი შეგვიძლია ამებს მიაწეროთ. შეგვიძლია კონტრმოძრაობებს პირდაპირ მიაწეროთ. ანუ ეს არის ისევე როგორც თქვა ნაციზმი და ფაშიზმი და საბჭოთა კავშირი ასევე ისეთი კონტრმოძრაობა, რომელიც საბაზისო თავისუფლებებს, რაც რომელიც საზოგადოება პოლანის განმოსახედიდან და ახლა შეიძლება ირანი ისევ არ გამეთახოს, რა თქმა უნდა ესეც დასავლეთზე ცენტრირებული შეხედულება არის, ის თავისუფლებები, რაც კაპიტალიზმის არსებობის პერიოდში საზოგადოება მიაღწია, იმ თავისუფლებების დათმობის ხარჯზე ხდება ამ მარკეტიზაციას და შეძენება. თავისთავად ახლა ნაცისტური გერმანიაც არ გამხდარა აბსოლუტურად სოციალისტური, ხო? ანუ შენ ამ ორის შეთავსება შეგიძლია. შენ შეგიძლია ვალიდური ნარატივი შექმნა მარკეტიზაციის წინააღმდეგ და სწორედ დაეყრო ამავე ძალით. თეორიულად შეუძლებელი არ არის. ეს მეორე თემა არის, რომ შეიძლება ამ ეს არ გადაგიჭრას, ისევე როგორც თქვა ნაცისტ და საბჭოთა კავშირს აუცილებლად არ გადაუჭრია ის პრობლემები, რაც მარკეტიზაციის პროცესის შედეგად საზოგადოებამ განიცადა, ხო? რაღაც თვალსაზრისით შეიძლება რაღაცები უფრო დაგვიწერო. თოკოს ბოდიში, თოკოს არ ვათქმევით ადრეს უნდა. Да, вот, пока.
კომენტარი. როგორ ქართულითაც კი ნაი შეიძლება ჩემზე გადამგრეული თუ აღარ იყოს. კაპიტალიზმის სოციალიზმი და თუ რა სულთა კაპიტალიზმის არის ეს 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 ეს
სოციალიზმი ის როგორც რას ამოყვე და გადასახდები რაღაც ეს არ ნიშნავს რომ კაპიტალიზმი არ არის შემოვლებული ხანა ეს ნიშნავს რომ უშა კლასი რაღაც მომენტში იყო ის ძლიერი რომ გააჩერა განელა როგორც counter-revolution თავიდან რაღაც counter-revolution counter-movement counter-movement რომ ეს იყო ესე იგი რაც არის თავი სოციალიზმი ევროპაში ასე რაღაც აღიარები არის ეს მოიწვა მოიგება კაპიტალისტებს და სოციალ-დემოკრატის რაღაც შეთანხმება არის რომ გონიათ რომ ეს შეგვიძლია კაპიტალისტებს მიცხოვროთ ეს ხოვებზეს რა ერთად ცხოვრება და ეს არის მაგის ისეთავი რომელიც საფუძველი არის იმპერიალიზმის ეს როგორც ბოდიში რა ესა როცა დაიღლებით ხოლმე აგერ იმისთანა კარგი ბაღი არის მართლა აღარ ძალიან გულწრფელთ მომ მე არ მეწყინება და არ მგონია რომ კიდევ ვინმე შეწყინოს უბრალოდ ერთმანეთს მოусმინოთ აი ესე იგი არის საფუძველი იმპერიას თავიდანვე რომ ევროპაში როგორც სოციალური კონეს არის დამოკიდებული ექსპლუატაციაზე მთელი სოფლიოს ხო რატომ ეს გამოიხატება პირველ ფაქტი პირველ სოფლიოში რომ სოციალურად დაეხმარეს და ის აკვია გერმანიას ვინცეც მარტო ომი დაიწყოს და თუ არ იყოს ეს თუ არ იქნებოდა ეს იმპერიალიზმი თავიდანვე რომ ეს რესურსები ოქონდა ძალიან იაფად ხო ეს მუშები ვინც იყვნენ ამ შეთანხმებაში ხო ნამდვილად თან პარტიები უფრო მეტად ვერ მიიღებდნენ ეს მაღალ პენსიებს მაღალ ხალხასებს რაღაცებს რა ესე იგი ეს სისტემა მარტო შეიძლება ძალიან კონკრეტულად უნდა შეხედოს მართლა ეს სპეციფიკ რა გარკვეული მომენტი რომელიც შაში რომ შევადოთ სხვა ქვეყნებს უფრო და და ახლა შეხოთ ესე რომ იყო ეს შეთანხმება კაპიტალისტების და სოციალისტების შორის ევროპა ახლა შეხოთ საბერძნეთ ძალიან ადვილია რა ხდება გავიგოთ რომ კი არ რა ფეხებს კი არ ინჭრიან პირიქით ესე ახლა გაახლეს დისკუსიაში რა ესე თავიდან იწყება იმიტომ რომ თვითონ კაპიტალის ლოგიკა არის რომ რაღაცა დაანგრია რაღაცა ვიღაცა მოიგებენ ესე იგი რაც იყო counter movement რა ამის დაანგრევა უფრო უკან გაწიო რომ გააგზავნოთ არის გამეთარება და სოციალიზმი კიდე ორი ისეთი დეფინიციონ ერთი არის სოციალ-დემოკრატიული რომელიც არის ევროპაში კიდე არის კომუნიზმი როგორც ვფიქრობთ სოციალიზმი ჩვენთვის რა უფრო რომ კომუნიზმი რომ არის პერიოდი რაღაცა რომელიც აჩერებს კაპიტალისტს და ნელა იწყებს სოციალიზმი ნამდვილ კომუნიზმის დანერგვას რომელიც სხვა რამის ნიშნავს რა სხვანაირი ფუნქციაა სხვანაირი გზაა კარგია ხო ესე და სხვა კი ბევრ რამაში გეთანხმებით მეც თუმცა ეს არგუმენტი ამ არგუმენტზე აბსოლუტურად თანხმობთ. ის პრივილეგიები, რაც დღევანდელ რა ქვია, ევროპის ნაწილს უკვე და არა ყველას გააჩნია, ნახევრად სოციალისტურ პრინციპებზე მოწყობილს, ხო, მაგრამ მაინც ძალიან კაპიტალისტურს და აი ესეც ერთ-ერთი მომენტია რა, ევროპაში დღეს 70-იანების მერე ისევე მიმდინარეობს მარკეტიზაცია, როგორც ყველგან სხვაგან. თუმცა აქ მეტად ინარჩუნებენ გარკვეული ქვეყნები და როგორც თავადვე ამბობ რა ზუსტად იმის ხარჯზე რომ ცენტრსა და პერიფერიას შორის თანასწორობა იზრდება და სწორედ იმის ხარჯზე რომ ქვეყნების შიგნითაც თანასწორობა იზრდება მაინც ამის ფონზე და ამის ხარჯზე მაინც ხერხდება გარკვეული რედისტრიბუციული მექანიზმების მუშაობა თუმცა ეგ ფაქტია ცხადი არის ხო დღეს საზღვარი ისევ გადის საფრანგეთზე, მთელი სამხრეთ ევროპა უკვე მოწყვეტილი არის ამ პრივილეგიას, რომ ნახევრად სოციალისტური პრინციპები ქონდეთ და ალბათ მალე სამფრანგეთიც ჩამოიწერება და მე საით წავა არის. მაგრამ მეორე რამე არის, რა ყოველთვის არა, ხო? იგივე თქვა საბჭოთა კავშირზე ამას ვერ იტყვი, ეს არის ესეთ შემთხვევა, რა ამ შემთხვევაში ვერ იტყვი, რომ განსაკუთრებით ნუ შეიძლება იყოს, რა რომ თვითონ საბჭოთა კავშირის შიგნით შეიძლება აღიქვა რუსეთი როგორც პატარა იმპერია, რომელმაც ის განახორციელა. თუმცა ეს ძალიან ისეთი დიდი დისკუსია არის, რომელზეც არ ვიცი თუ შემინია რომ წამოვკვა. მაგრამ ერთი რის თქმაც მინდოდა, რომ სოციალიზმი დამყარებულია იმპერიალიზმზე, შეიძლება ყოველთვის არ. ან შეიძლება კიდევ ევროპის შემთხვევაში აბსოლუტურად გეთანხმება. ეხლა დაუბრუნდეთ თუ შეიძლება. არ ვიცი, ვინმე სხვა რა კიდე კომენტარები, რა თქმა პოლანი, როცა გვაქვს მარქსი, მithumedes, როცა პოლანი არ ლაპარაკობს ექსპლუატაციასა და კლასს. არის ესეთი ტიპი. ეს
ეს არის ანთროპოლოგი, საკმაოდ ახლოს მოდის ჩემთვის პოლანდისთან, იმიტომ რომ აი ეს ახერხებს ხოლმე ან ეკონომიური ანთროპოლოგიის და პოლიტეკონომიის ერთმანეთთან დაკავშირებას. ეს არის მარქსისტი, რომელიც მუდმივად იყენებს პოლანდს. მარქსისტი ანთროპოლოგი, ამერიკელი, რომელიც ასევე ძალიან ხშირად მუშაობს აღმოსავლეთ ევროპასა და რუსეთს. ბურავი საქ ესეთი კარგი არგუმენტი, რატომ გვჭირდება ზოგჯერ პოლანისეული არგუმენტების გამოყენება და რატომ არ ყოფნის მას მარქსისტული ექსპლუატაციის ანალიზი. და ამაზე შეგვიძლია ასევე ვიფიქროთ რა. ბურავი ამბობს ეგეთ რამს. ერთს ამბობს, იმიტომ რომ მარქსისტვის თქვათ მობილიზება კაპიტალიზმის წინააღმდეგ პროდუქციის და წარმოების სივრცეებში ხდება, ანუ მუშების მხრიდან ხდება და ამბობს, რომ დღესდღეობით აი ეს სივრცეები არის სწორედ რომელზეც დგას კაპიტალიზმი და მეორე რამეს ამბობს, რომ დღეს ჩვენ არ გვყავს აი ეს პროლეტარიატი, რომელიც ექსპლუატირებული არის, ამიტომაც უნდა აღვიქვათ და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ექსპლუატაცია არ უნდა განვიხილოთ როგორც მნიშვნელოვანი კონცეპტი და ყველამ შეიძლება არც ვიცით რა არის განსხვავება თქვათ იგივე ექსპლუატაციასა და კომოდიფიკაციას შორის. ხო, კომოდიფიკაცია არის რომ მე ვიყიდები როგორც საქონელი, ექსპლუატაცია არის დაკვირვება იმ პროცესზე, სადაც ჩემი შრომის ღირებულებას შეულობს პირდაპირ გაგებით, მაგრამ ან მე აქვს კაპიტალისტი, იმიტომ რომ მე არ მაქვს წარმოების საშუალებები და სხვის წარმოების საშუალებების დაახლოებით ვაწარმოებ და მე ჩემი შრომის ღირებულებას ვერასდროს ვერ რან განსხვავება ჩემი შრომის ღირებულებასა და იმას შორის, რასაც მე მიხდია. ბურავოი რას ამბობს, რომ დღესდღეობით ის რო ექსპლუატირებული ვიყოთ, ანუ სამსახური რო გქონდეს, სადაც ვიღაცა ტიპი 10 მაგად გაყიდის იმ პროდუქტს, რაშიც მე 2 ლარს მიხდის, ანუ მე რო ჭიქას ვაწარმოებ და ამის ფასი რო 20 ლარია და მე რო 2 ლარს მიხდია, აი ესეთი სახის ექსპლუატირება ძალიან პრიმიტიულად რო ახსნათ, არის პრივილეგია დღევანდელ მსოფლიოში. პრივილეგია, რომელსაც ხალხი გამწარებით დაეძებს. იმიტომ რომ რეალურად დღევანდელი მსოფლიოს ძალიან დიდი ნაწილი ვერ ახერხებს რომ ექსპლუატირებული იყოს. ამიტომაც ლაპარაკობს პოლანდი, ესა ბურავოი იმ საჭიროებაზე, რომ პოლანის კონცეფტებით შემოვიტანოთ და დავინახოთ, რომ მარტო შრომელების ჩაგვრა არ არის კაპიტალიზმი რა. და ამიტომაც არის თქვა იგივე ბუნების და მიწის და ბუნების კომოდიფიკაცია როგორც პრობლემა შემოტანილი, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ბოლო ისტორიას მოგიყვებით რა. ბურავოი აწყობს ესე. ბურავოი ამბობს, რომ ჩვენ გვქონდა სამი დიდი ტრანსფორმაცია. ესე ქვია საერთაშორისო პოლანის ციკლს ქვია დიდი ტრანსფორმაცია. და მისი გადმოსახედიდან დიდი ტრანსფორმაცია არის ის, რომ დაიწყო მარკეტიზაცია, მე ამას შეეწინააღმდეგნენ ძალები და პოლანის ეგონა, რომ აღარასოდეს იმ პერიოდში მე მარკეტიზაცია აღარ დაბრუნდებოდა. ანუ პოლანი ხო პოლანი ძალიან შეცდა 40-იან წლებში, ხო? ამიტომ ამას უბრუნდება ბურავოი და ამბობს, რომ შენ გაქვს არა ერთი დიდი ტრანსფორმაცია, არამედ სამი დიდი ტრანსფორმაცია. ერთი გაქვს სადღაც მეორე მსოფლიო ომამდე, პირველ მსოფლიო ომამდე, როდესაც იწყება მარკეტიზაცია, მერე გარკვეული წინააღმდეგობა ხდება. პირველი მსოფლიო ომის მერე კიდე მარკეტიზაციის ტალღა, რომელსაც ასევე წინააღმდეგობა ხდება და მოდი ამაზე ისტორიულ ნაწილზე ძალიან დიდ დროს აღარ დავხარჯო. და გაკ 1970-იანი წლები. ეს აქსად ჩამოდის. ხო. ოქროს სტანდარტის გაუქმება არის აქ. და საინტერესო რა არის, რა კომოდიფიკაციის წრეებად ხედავს ამას ბურავოი და ამბობს, რომ თავიდან გაქვს შრომის კომოდიფიკაცია, სადაც შეწინააღმდეგებას შრომის დეკომოდიფიკაციაზე მიდის. მეორე ტალღა გაქვს ფულის კომოდიფიკაცია, სადაც შეჩერება სწორედ ამით ხდება, რომ შედარებით ნაციონალისტური პოლიტიკა იწყება გლობალური კაპიტალის შესაჩერებლად.
და გაქვთ მესამე მოძრაობა. ამასთანავე შრომის კომოდიფიცირება თან გრძელდება. და მესამე ეს არის ერთი არგუმენტი უბრალოდ ისეა. დღეს ყველაზე ძიმე ფორმის კომოდიფიკაცია გვაქვს აბუნების. და ამ ეგეთ რამის რა რომ ჩვენ ან წავალთ ქვემოთ და გვექნება ეკოლოგიური კატასტროფა და ან მოახერხებთ ამის შეწინააღმდეგებას. და თავისებურად არ უნდა ისევ გაბრუნებთ რა ამ ლოგიკაზე, რომელიც არის ესეთი პოლანისეული ლოგიკა რა. თუ ბურავოის გითხავ, ჩვენ ვართ აი მეტაპზე, რომ უნდა გადავწყვიტოთ, წავიდეთ თუ არა ეკოლოგიური კატასტროფისკენ, თუ ვახერხებთ შეწინააღმდეგებას. ძალიან საინტერესო არის აქ აზროვნების დონეც რა, იმიტომ რომ აი თავიდან პირველ ეტაპზე გაქვს შენ ლოკალური ბრძოლა, ხო? შენ შრომელები ებრძვიან სახელმწიფოს და ითხოვენ შრომით უფლებებს. მეორე ეტაპზე გაქვს უკვე სახელმწიფოების თავდაცვა გლობალური კაპიტალიზმისგან. და დღეს უკვე გაქვს აბსოლუტურად გლობალური მომენტი, როდესაც კონტრმოძრაობაც უნდა იყოს ტრანსნაციონალური, ან არის ტრანსნაციონალური. აი ამაში ვერ დაგეთანხმებით. ვინმე სხვა არ აქვს ამაზე მოსაზრება. არსებობს თუ არა არაკაპიტალისტური კონტრმოძრაობა. ანუ არა ევროპული კონტრმოძრაობა. ეს რომ არსებობს. მოდი, ახლა ესე განვარტოთ. პანდემიაში ვარ, პანდემიაში ვარ. კაპიტალისტური არის მსოფლიო, ამას ვალენშტაინი ამბობდა ჯერ კიდევ 70-იან წლებში. მე მაშინ როცა საბჭოთა კავშირი არსებობდა, ხო? ანუ ეს შეხედულებაზე არის რა. ჩვენ უკვე გვაქვს კაპიტალისტური მსოფლიო, სადაც შეიძლება არსებობდეს პატარა სივრცეები, რომელიც ამას შედარებით მოწყვეტილია. მაგრამ დანარჩენად შეიძლება ითქვას მასიურად, რომ ქვეყნების უმეტესობა კაპიტალისტური. ქვეყნების ბუნების სტატუსები თვალსაზრისით საერთოდ. და თუ რამეზე არის ლაპარაკი და თუ კონტრმოძრაობა ბუნებისათვისების თვალსაზრისით სადმე ხდება ან მოხდება, ნაკლებად იქნება დასავლეთში და მეტად იქნება დანარჩენში. იმიტომ რომ ზუსტად იმ პრინციპით, რაზეც ლაპარაკობდით, რომ სხვადასხვა ადგილები სხვადასხვანაირად განიზიან მარკეტიზაციის სიმძიმეს და დღეს განვითარებადი ქვეყნები გაცილებით მწვავედ განიზიან მარკეტიზაციის და ბუნების კომოდიფიკაციის სიმძიმეს, თუ სადმე დაიწყება ამის წინააღმდეგ სერიოზული მოძრაობები, ეს უნდა იყოს ჩინეთში. ანუ ჩინეთს ვამბობ როგორც მაგალითად, რა, მაგრამ განვითარებად და იმ ქვეყნებში, სადაც დღეს ძალიან სერიოზული ბუნების დაზიანება და კომოდიფიკაცია მიდის და ძალიან სერიოზული ასევე ეკონომიკური ზრდა, იმ ქვეყნებში დაიწყება სავარაუდოდ დიდი ვარაუდი და იმ ქვეყნებში იწყება მსგავსი წინააღმდეგობა. ბოდიში? აბა მოგვიღებ. ამიტომ წარმატების кейსებზე ხო არ გიყვებიან ხოლმე. მე დავატებდი. კი ბატონო. ბრაზილიაში ძალიან მას MSC უკვია და რომელიც წაიდეს ეს ახალი მიწები რა უკან და მამბობდი ეს თავიდან რა ცირა კარპი უნდა რა სტრატეგია რო ეს განიმანს ეს უბრალოდ არასწორია იმიტომ ეს რაღაც რო ის
ცდაზეში მოხდა ფრანგებში, ოღონდ ის არ მოხვა, რომ მე კიდე რაღაცები ქართები შეიქმნა და ეს მე წავიდა ხო ევროპაში და ცენტრებში და შემდგომ ქალაქებში რა. ეს ცოტა როგორ არ მე მისას. მე ვარაფერი არ აქვს, მე ხდება ეს ფაქტი, რომ ქართველები ჯდება დავშვათ ის. ან შენ ხო შეიძლება შენობით რომ მოგმართო. ანუ შენ ამბობ რომ პროტესტი კომოდიფიკაციის წინააღმდეგ არ ჩდება მაშინვე, არამედ მაშინ ჩდება პროტესტი კომოდიფიკაციის წინააღმდეგ, როდესაც ადამიანები აცნობიერებენ, რომ ამ რესურსების კომოდიფიკაციის ფონზე თან ვერაფერი მოიგეს. ანუ აი თქვა რო ვილაპარაკოთ, აი რო ვილაპარაკოთ, დაუბრუნდეთ, მე ვსაუბრობდი მამაჩემთან, ხო, რაჭაში აპირებენ ჰესების აშენებას და ნუ ახლა მე ვაპროტესტებ, რომ რაჭაში აპირებენ ჰესების და თემ მამაჩემი მეუბნება, რომ იცი რაო, აი ხავა ამ ხალხს რა სოფელშიო. სინამდვილეში მაგისულაც არაპროტესტებენო რა, იმიტომ რომ რაღაცა დასახმება მიეცემა თო. ის მაინც არაფერი არ აქვს თო რა. და აი მე არ ვიცი ეს რამდენად სწორი მოსაზრება არის რა. მე არ ვიცი რამდენად ის ჩემი თანასოფლელები თანახმანი არიან იმის იდეით, იმის პერსპექტივით, რომ მათ ჰესის მშენებლობის ან შემდგომი და შენარჩუნების დროს დაასაქმებენ. რამდენად ამის გამო უჭერენ ხარს ჰესის აშენებას თუ არა, მე არ ვიცი რა, ეს არის ჰიპოთეზა ჩემთვის და ორივე შეიძლება იყოს ვალიდური რა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს იმის შემთხვევებიც, როცა ვიცით, რომ ადგილობრივი მაცხოვრებლები პირდაპირ და ყოველთვის ეწინააღმდეგებიან მსგავს კომოდიფიკაციას. და როგორი როგორი ხო სახელდება ხდება პრობლემის და ამის ფრეიმინგი რასაც ხქია, ანუ ჩარჩოში ჩასმა და პრობლემატიზაცია ასე ვთქვა, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. არ არის ეგრე. რაღაც მოში არის, თუ რაღაც სუსტად სწავლობ რაღაცებს, თუ არ არის მარქსისტური, იმიტომ რომ მარქსისტური ის არის, სწორედ კომუნისტური ის არის, ისე რომ არა, მარტო მარტოა, რეტორიკ შეგავებარია. აი ეს რომ მოვედი. მარქსისტური გავებარია? აი ძალიან მარტივად ვიყო გულწრფელად. ახლა მოვედი. სანდო არაფერს დაიუბა შეეროვნული ეკონომიკის ფაბრიკა. ანუ პოლონი და სამბოს დავიკა. აა მარქსის არა, გასაგებია, ჩვენს გამოცდილებას ვიზიარებ, რატო ეს რატო არ არის. ანუ იქნებ რაღაც უნდა რეფორმები და ხოლმე პრობლემას შეიძლება იყოს. მე არ მეგონა თუ პოლანი უფრო, მე მგონია რომ საქართველოს პოლანის არავინ ახსენებს. აი ეგ მე ეს პრობლემა უფრომა. გიორგის უნდა და რაღაც. ეს გულსაც კი ძალიან დამაფიქრა ამბავმა და ძალიან მომორებებში გადამისვლა. რაღაც ისეთი ერთი პირველი რაც მაშინ ჯერ კიდევ სტუდენტებს ამეთქვა გავაკეთეთ იყო მიდიოდიცებოდა ტრანსკავკასიური კინის შენობა. ამას აპროტესტებდით გირიში საზოგადოება. ჩვენ იმ წელს გავყიდოთ გამოსა. წამედით ადგილზე შესამოწმებლად რომ აი ახლა საცოტავე ხალხი როგორ არის აღშფოთებული და იმისთვის აი ამ ინდუსტრიული შეჭრის წინააღმდეგ. აუჩა ყველა თითქმის ყველა მოყვება. ერთ-ერთი არგუმენტი თქვა ისე და ისე თბილისის საზოგადოების ის იყო რომ როგორ შეიძლება ხელსურს კონდეს კანალიზაცია გაუყვანო ხელსურს, ისო დაამირეს ის პროცესს. მაგრამ იმას არ ეკითხები, უნდა თუ არა ანალიზებული ანუ უნდა თუ არა კონდეს რაღაცა 20 მეტრის დაშორებული წარმოება. თბილისის როგორც აბსოლუტური დომინანტი კულტურის პროექციები იყო ხელსურეთ, ხელსურეთა იყოს თავში ეძინოს, ჩალაზე იწვეს და საფეხბურთო კონდეს სახის გარეთ. და ეს არ უნდა დაუმრიგოს ჩვენ მას.
იმას უნდა დაგუფოთ. ეს ამ ეს სტერეოტიპი რომ ის საქართველოში ყოფება და იცავს, რადგან ეს რეალურში ხოლმე. აი ამას მეუბნებოდა მამაჩებიც რა. ესო თქვენ გგონიათო იქო თბილისში რომ დარბი ხართ და რომ ყვირი ხართ და